საპენსიო დანაზოგებიდან 990 მილიონი უცხოური კომპანიების აქციებს შედაბანდებული ამ და სხვა სიახლეებზე რამდენიმე წუთში. Ბოლომდე ბიბძოლებს სოციალური საწარმო კაფე მძიურში აცხადებენ, რომ აუქციონის პირობების გასაჯაროებას ელოდებიან და კაფის გადასარჩენად ბოლომდე იბრძოლებენ. ვისოლს ჯგუფმა საბვეისთან ფრანჩაიზის ექსკლუზიური შეთანხმების პირველივე წელს ბოლო მე-17 რესტორანი გახსნა. ამ დროისათვის თბილისში საბვეის 12 რეგიონებში 5 რესტორანი ოპერირებს. კონკურენციის სააგენტომ ბილეთები ჯისთან პირობითი ვალდებულების ხელშეკრულება გააფორმა. კომპანიამ სამთოში შიდა პოლიტიკა კანონების მოთხოვნებს უნდა შეუსაბამოს, კაფიო გახადოს ფასები და საგარანტიო პირობები. 2013-23 წლებში შეერთებულმა შტატებმა ქართული ღვინის იმპორტი 800,000-დან 5,2 მილიონ დოლარამდე გაზარდა. ამერიკის ღვინის ეკონომისტთა ასოციაციის ინფორმაციით, ქართულ ღვინოს ამერიკის შეერთებული შტატების ღვინის ჯამურ იმპორტში 0,8% უჭირავს. წელს საქართველო 2,9 მილიონი დოლარის 1,903 ტონა ეგრეთ წოდებული სუფრის ყურძენი იყიდა. თანხობრივ ჭრილში ყველაზე მეტი პროდუქტი ირანიდან შემოვიდა, რაოდენობრივად კი სომხეთიდან. SBMG რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო საქმიან ამბებს ნინო ტაბატაძე წარმოგიდგენთ. მოსახლეობის საპენსიო დანაზოგების მოცულობამ 5,500,000,000 ლარს გადააჭარბა, ხოლო მთლიანი საინვესტიციო ამონაგები 1,230,000,000 ლარზე მეტია. საპენსიო სააგენტოს მონაცემებით, ბოლო ერთ წელში ყველაზე მაღალი მომგებიანობა დინამიკურ ანუ მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფოლს ჰქონდა, რომლის რეალურმა ამონაგებმა ერთ წლიან ჭრილში 14% გადააჭარბა, თუმცა ამ დრომდე მის მოცულობა სამ პორტფოლს შორის ყველაზე მცირე 28,000,000 ლარამდეა. როგორ მომგებიანობას აჩვენებს სხვადასხვა საინვესტიციო პორტფელები და სად არის დაბანდებული ჩვენი საპენსიო დანაზოგები? ნოცა შუბაშვილი გვერდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნოცა, მოგესალმები, რას ამბობენ რიცხვები? ნინო, მოგესალმები. ამ დროის მონაცემებით საპენსიო დანაზოგების მოცულობა თითქმის 5,522,000,000 ლარს აღწევს და როგორც აღინიშნა, აქედან 1,230,000,000 ლარზე მეტი საინვესტიციო საქმიერობიდან მიღებული ამონაგებია. უფრო დეტალურად რომ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, თუ რამდენად მომგებიანა და დაბანდებული ჩვენი საპენსიო დანაზოგები, მოდით მიმოვიხილოთ სხვადასხვა პორტფელები. ყველაზე დიდი მოცულობის პორტფელი კლავაც კონსერვატიული ნაკლებ რისკიანი საინვესტიციო პორტფელია, რომლის მოცულობაც ამჟამად 5,456,000,000 ლარს შეადგენს. რომ შევხედოთ მის მომგებიანობას, ვნახავთ რომ აგვისტოში ფონდის რეალური ამონაგები, ანუ სარგებელი ინფლაციის გათვალისწინებით 1,28% იყო, ხოლო ბოლო ერთ წელში იმ მოქალაქეების საპენსიო დანაზოგებს, რომელთაც თანხები სწორედ დაბალრისკიან პორტფელში აქვთ განთავსებული, თითქმის 11.5%-იანი სარგებელი დაერიცხა. როგორც საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო სამსახურის კომენტარში აღნიშნული, აგვისტოში საქართველოში წლიური ინფლაციის 1%-ამდე შენელებამ დადებითი გავლენა მოახდინა საპენსიო სააგენტოს რეალურ ამონაგებზე. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ კონსერვატიულ პორტფელში არსებული დანაზოგები ძირითადად ადგილობრივ ბაზარზეა დაბანდებული, კერძოდ 80% საქართველოში ფულად სახსრებსა და ობლიგაციებში, ხოლო 20% განთავსებულია საერთაშორისო აქციებში. ნუცა, საინტერესო როგორი იყო გასული თვე იმ კომპანიის სხვა პორტფელებისთვის, რომელშიც არის დაბანდებული ჩვენი დანაზოგები, მათ შორის გულისხმობ ნაკლებ რისკიან და საშუალო რისკიან პორტფელებს. დიახ, ნინო, როგორც ცნობილია, უკვე ერთი წელია, რაც საპენსიო სააგენტოს მანდატს დაბალანსებული, ანუ საშუალო რისკიანი და დინამიკური, ანუ მაღალ რისკიანი პორტფელები დაემატა, რომელთა 35-55%, როგორც აღინიშნა, საერთაშორისო აქციებში გლობალურ ბაზრებზეა განთავსებული. ამ დროისთვის ამ პორტფელების მოცულობა შედარებით მცირეა. დაბალანსებული პორტფელის მოცულობა ამ ეტაპზე 30,300,000 ლარს შეადგენს, ხოლო დინამიკურით 27,900,000 ლარს. როგორც საპენსიო სააგენტოში აღნიშნავენ, აგვისტოში გლობალური აქციების ბაზრებზე საკმაოდ მაღალი მერყეობა დაფიქსირდა, რისი მიზეზიც ერთი მხრივ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსალოდნელად დაბალი სამუშაო ძალის სტატისტიკის გამოქვეყნება და რეცესიული მოლოდინების გაძლიერება, ხოლო მეორე მხრივ იაპონიის ცენტრალური ბანკის მიერ საპროცენტო განაკვეთების მოლოდნელი გაზრდა იყო. თუმცა, მიუხედავად ამისა, გასულ თვეს ამ პორტფელების რეალური ამონაგების დადებითი იყო. კერძოდ, თუ კი შევხედავთ დაბალანსებულ პორტფელს, ვნახავთ, რომ აგვისტოში
წელში რეალური ამონაგები 1.85 მიესადი%-ი იყო, ხოლო ბოლო ერთ წელში სარგებელმა კონსერვატიული პორტფელის მომგებიანობას გადააჭარბა და დაახლოებით 13%-ი შეადგინა. რაც შეეხება დინამიურს, ანუ მაღალ რისკიანს, აქ მომგებიანობა კიდევ უფრო მაღალი დაფიქსირდა და გასულ თვეს ამონაგებმა 1.88%-ი შეადგინა, ხოლო ბოლო ერთ წელში ამ პორტფელის მომგებიანობა 14.2%-ი შეადგინა. როგორც ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო თვეებში გლობალურ ბაზრებზე მერყეობები შეემჩნევა, გლობალური აქციებში ინვესტირება მაინც უფრო მომგებიანი რჩება. მიუხედავად თვის განმავლობაში დაფიქსირებული მნიშვნელოვანი მერყეობისა, აქციების ძირითადმა ბაზრებმა აგვისტო მოგებიანად დაასრულეს. თავდაპირველად მერყეობის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარმა თვე 2.34%-იანი მოგებით დაასრულა, რაც ძირითადად გამტირობებული იყო აშშ 7 უმსხვილესი კომპანიის, Microsoft-ის, Amazon-ის, Meta-ს, Apple-ის, Google-ის, Nvidia-სა და Tesla-ს დადებითი შედეგებით. ევროპაში მიუხედავად შედარებით სუსტი ეკონომიკური მაჩვენებლებისა და მიმდინარე პოლიტიკური გაურკვევლობისა, აქციების ბაზარი აგვისტოში 3.71%-ით გაიზარდა. აზია წყნარი ოკეანის რეგიონისთვის აგვისტო შედარებით ნაკლებად მოგებიანი აღმოჩნდა და თვის ბოლოს მონაცემებით 1.58%-იანი ზრდა დაფიქსირდა. აღსანიშნავია, რომ იაპონურმა აქციებმა, რომელიც რეგიონის 60%-ს შეადგენს, 5 აგვისტოს ისტორიაში ყველაზე დიდი დღიური ვარდნა განიცადეს და 11 ივლისის რეკორდულ შედეგთან შედარებით 25%-ით შემცირდა. თუმცა თვის ბოლოს მოლოდინების გაუმჯობესების ფონზე იაპონურმა აქციებმა მოახერხეს დანაკარგების 70-80%-ის აღდგენა. განვითარებადმა ბაზარმა თვე მცირე 0.97%-იანი ზრდით დაასრულეს, რაზეც ყველაზე დიდი გავლენა ტაივანმა და ბრაზილიამ იქონიეს. აგვისტოში რეგიონებს შორის საუკეთესო შედეგი ლათინურმა ამერიკამ აჩვენა და თვე 4.56%-იანი ზრდით დაასრულა. როგორც აღინიშნა, საპენსიო დანაზოგების მოცულობამ უკვე გადააჭარბა 5.5 მილიარდ ლარს. საპენსიო სქემაში გაწევრიანებულ მონაწილეთა რაოდენობა კი 1.558 მილიონი ადამიანია. 2024 წლის 31 აგვისტოს მდგომარეობით დაგროვებითი პენსიით ისარგებლა უკვე სხვადასხვა კატეგორიის 12.516 პირმა, მათზე პენსიის სახით 45.900.000 ლარი გაიცა. როგორ აფასებს თავად საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო სამსახური არსებულ შედეგებს და როგორია მოლოდინები ამ თემაზე თავად საპენსიო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფისის შეფასებებს მომდენო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. მადლობა ნუცას, რა სარგებელი დაერწყა ჩვენ საპენსიო დანაზოგებს, ნუცა შუბეშვილმა გაგოცნა. ინფექციური საავადმყოფოს ნაცვლად სამედიცინო ცენტრი ავერსი მერია საპროექტო წინადადებით მიმართავს. ყაზბეგის გამზირზე ინფექციური საავადმყოფოს ტერიტორიაზე კომპანია სამედიცინო საგანმანათლებლო ადმინისტრაციული და კომერციული ფუნქციების მქონე კლასტერის განვითარებას გეგმავს. გეგმით ტერიტორია დაიყოფა სამ საპროექტო ნაკვეთად. პირველ ნაკვეთზე აშენდება ბლოკი, სადაც განთავსდება სამედიცინო კომპლექსი, სამედიცინო ტურიზმის მიზნებისათვის გათვლილი სასტუმრო და ადმინისტრაციული ნაწილი. ბლოკი შედგება 10 და 35 სართულიანი შენობებისაგან. მეორე ნაკვეთზე განთავსდება 2 ექვსსართულიანი ბლოკი, სადაც განთავსდება სამედიცინო კლინიკური კომპლექსი, მესამე ნაკვეთზე კი მოიწყობა უნივერსიტეტი, ადმინისტრაციული ნაწილი და საცხოვრებელი კამპუსი. ამ შემთხვევაში შენობები 10 სართულიანი იქნება. აღსანიშნავია, რომ ეს ტერიტორია 2009 წლიდან არის ავერსის მფლობელობაში. სახელმწიფოსგან აღნიშნული ტერიტორია კომპანიამ $12.5 მილიონ შეიძინა. რაც გეგმავდა ადგილზე ქონების მესაკუთრე ადა კურტანიძემ BMG-სთან ექსკლუზიურ ინტერვიუში რამდენიმე თვის წინაც ისაუბრა. 2009 წელში და დღემდე ამ ტერიტორიას აქვს სპეცზონის სტატუსი. ეს ნიშნავს? ანუ მხოლოდ სამედიცინო დაწესებულების აშენება შეიძლება. ხა, წლების მანძილზე ძალიან ხშირად მოდიან ეს სამშენებლო დეველოპერული კომპანიები. უამრავ რაღაცას თავაზობენ. ავაშენოთ კორპუსები, ბევრი ფული დაგრჩება, ძალიან მაგარ მოგებას ნახავ, მაგრამ ჯერ ერთი არ მაქვს სურვილი სხვა რამე გავაკეთო და მეორე ტერიტორიის ძალიან დიდი ნაწილი არის რეკრეაციული ზონა, რომლის შეცვლა ფაქტურად შეუძლებელია და იქ რამის აშენება და პლუს სპეცზონა არის და მე ზუსტად მაგას ვაპირებ, ანუ იგივე სამედიცინო დაწესებულების აშენებას და განვითარებას მაგხრივ. კახეთში ყურძნის მოსავალი უკვე 6500-მდე მევენახე ფერმერმა დააბინავა. 12 სექტემბრის მდგომარეობით კახეთის რეგიონში 78000 ტონამდე ყურძენია გადამუშავებული, საიდანაც 35000 ტონამდე რქაწითელია, 34000 ტონამდე კი საფერავი, ხოლო დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ქონის ეროვნული სააგენტოს ყურძნის დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელმა 10000 ტონას გადააჭარბა, რაც ნიშნავს იმას, რომ რთველი აქტიურ ფაზაშია. ყოველდღიურად მოსავლის გადამუშავების პროცესში 80-მდე კომპანია და მარანია ჩართული. 2024 წელს ყურძნის საპროგნოზო მოსავალი რეკორდულ 300000 ტონას შეადგენს, წელს ყურძნის ჩაბარებას 420 ღვინის საწარმო გეგმავს. რაც შეეხება ფასებს, ქარხნებში რქაწითელი ჩასაბარებელი ფასი ლარიდა 5-დან ლარიდა 10 თეთრის ფარგლებშია, რაც შეეხება საფერავს, მისი ფასი ლარიდა 20-დან ლარნახევრის ფარგლებშია.
საქმის კურსი ამის დასრულებული არ დაგავიწყოთ, გამოიწერეთ ჩვენი სიახლეები BMG-ის გვერდიდან და BMG-ის სოციალური ქსელებიდან დროებით.